კენჭისყრის პროცედურა ელექტრონული აპარატების საშუალებით გულისხმობს იმას, რომ ამომრჩეველი სპეციალური ვერიფიკაციის აპარატის საშუალებით ახდენს ვერიფიცირებას, რეგისტრაციას და მხოლოდ ამის შემდგომ იღებს ბიულეტენს შესაბამისი რეგისტრატორისგან, გადაინაცვლებს ხმისმიცემის ფარულ კაბინაში და ხმისმიცემის ფარულ კაბინიდან გამოსვლის შემდგომ უკვე განათავსებს ხმისმთვლელ ელექტრონულ აპარატში. აღნიშნული აპარატების დადებითი ყველაზე მთავარი პლუსი არის ის, რომ ძალიან სწრაფად მიმდინარეობს კენჭისყრის პროცესი. არ ხდება ორგანგი ვერიფიკაცია, აპარატი თავად ავლენს თუ კი ამომრჩეველი მეორედ არის მოსული უბანზე. ასევე ვერ ხერხდება და ვერ ხორციელდება სხვა უბნისათვის განკუთვნილი ბიულეტენის მოთავსება კონკრეტულ საარჩევნო უბანზე განთავსებულ ხმისმთვლელ აპარატში და რაც ასევე მნიშვნელოვანია, რამოდენიმე ბიულეტენის მოთავსება ერთ ხმისმთვლელ აპარატში ვერ განხორციელდება. უბნის წევრებთან დაკავშირებითაც არის სიახლე საკანონმდებლო დონეზე. უკვე რამოდენიმე ეტაპად მარნეული საოლქო საარჩევნო კომისიაშიც განხორციელდა პოტენციური საუბნო საარჩევნო კომისიის წევრებისა და პოტენციური საუბნო საარჩევნო კომისიის ხელმძღვანელი პირების სერტიფიცირების პროცესი. როდესაც მოხდება საუბნო საარჩევნო კომისიების დაკომპლექტება და საოლქო საარჩევნო კომისიის წევრების მიერ არჩევა გამახვილდება სწორედ აი ამ სერტიფიკატის ფლობაზე და რა თქმა უნდა კიდევ მათ სამუშაო გამოცდილებაზე თუ რა სახის საარჩევნო გამოცდილება აქვთ წინა წლების განმავლობაში. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი რეგიონი და ჩვენი საოლქო საარჩევნო კომისია მოგეხსენებათ ეთნიკურ ნაწილსაც მოვიცავთ, აღნიშნული სერტიფიცირების ეტაპი სამ ენაზე განხორციელდა, ტესტები ითარგმნა სამ ენაზე, აზერბაიჯანულ ენაზე და სომხურ ენაზეც იყო წარმოდგენილი. შესაბამისად, ნებისმიერ მსურველს ჰქონდა შესაძლებლობა, რომ დარეგისტრირებულიყო შესაბამისი ელექტრონული პლატფორმის საშუალებით მისთვის სასურველ დროსა და გრაფიკში, მობრძანებულიყო საოლქო საარჩევნო კომისიაში და გაევლო ელექტრონულად პროგრამულად აღნიშნული სერტიფიცირების პროცედურები. მიუხედავად იმისა, რომ აღნიშნული ხმისმთვლელი ელექტრონული აპარატები ძალიან სწრაფად მას შემდგომ, რაც გადასატანი ხუთი საარჩევნო ბიულეტენებიც მოთავსდება კენჭისყრის შენობის დახურვის შემდგომ აღნიშნულ აპარატში, აპარატი იხურება და რამოდენიმე წუთში გვაძლევს წინასწარ შედეგებს მასში მოთავსებული ბიულეტენების. აღნიშნული აპარატი ითვლის ნამდვილ და ბათილ ბიულეტენებს და თითოეული სუბიექტისათვის მინიჭებული ხმების რაოდენობას. ჩვენ გვაქვს რამოდენიმე წუთში საარჩევნო უბნის დახურვიდან ეს მონაცემი, მაგრამ მიუხედავად ამისა და დაინტერესებული მხარისათვის, გამჭვირვალობისთვის, თვალსაჩინოებისათვის მაინც იხსნება ეს საარჩევნო უბნები, ხდება გამოვლენა მთვლელებისა წილისყრის პროცედურის შესაბამისად, როგორც ძველად იყო ხოლმე, ყუთებში მოთავსებული ბიულეტენები გადმოიყრება და ხელით გადათვლის პროცედურა კიდევ ერთხელ განხორციელდება და მხოლოდ აი ამ ხელით გადათვლის პროცედურის შემდგომ განხორციელდება შემაჯამებელი ოქმის იურიდიული დოკუმენტის შედგენა.